მოგესალმებით. საქართველოს ეკლესიამ, სასულიერო პირებმა, საზოგადოების წარმომადგენლებმა, ქართველმა მკვლევარებმა ძალიან დიდი შრომა გასწიეს იმისთვის, რომ დადგენილიყო მე-17 საუკუნის დიდი ქართველი მოწამის, კახეთის დედოფლის, წმინდა ქეთევანის წმინდა ნაწილების ადგილსამყოფელი. სიწმინდე, როგორც ვარაუდობდნენ, ინდოეთში აღმოჩნდა. არანაკლები ძალისხმევა დაგვჭირდა იმისათვის, რომ ეს სიწმინდე საქართველოში გადმოგესვენებინა და ქართველ მრევლს მისი მოლოცვის საშუალება ჰქონოდა. ამ პროცესში აქტიურად იყო ჩართული საქართველოს წარმომადგენელი ინდოეთში, ბატონი არჩილ ძულიაშვილი. მოგესალმებით, ბატონო არჩილ. მოგესალმებით. პირველ რიგში ჩვენი მაყურებლისთვის ალბათ საინტერესო იქნება გვიამბოთ, როდიდან ჩაერთეთ ამ საქმეში და რამდენად საპასუხისმგებლო იყო თქვენთვის ამ საქმეში მონაწილეობა. გულისხმობ საქართველოში წმინდა ნაწილების გადმობრძანებას. მოგესალმებით. მიგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მე მანამდე გახლდით ეგვიპტეში ვიყავი საქართველოს ელჩი. 2016 წელს დაუბრუნდი საქართველოში და უკვე დავინიშნე ელჩად ინდოეთში 2016 წლის ზაფხულში. ჩემი წასვლის წინ უკვე დაგეგმილი იყო ჩვენ ქვეყნებს შორის კონსულტაციები, რომლის დროსაც ჩვენ განვიხილავთ მრავალ საკითხებს. ეს არის პოლიტიკური საკითხები, ეკონომიკური თანამშრომლობის, ასევე კულტურული თანამშრომლობის და ყველა ის საკითხი, რომელიც წარმოადგენს დიდ მნიშვნელობას ჩვენ ორი ქვეყნის თანამშრომლობის განვითარების საქმეში. მე ჩავერთე ამ, ასე ვთქვათ, კომისიის სხდომაში, ეკონომიკური კომისია და პოლიტიკური კონსულტაციები საქართველოს ხრიდან, მას ხელმძღვანელობდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი დავით ჯალაღანია, ხოლო ინდოეთის ხრიდან ხელმძღვანელობდა ქალბატონი სუჯატა მეხტა, რომელიც არის ესე იგი მდივნის და შესაბამისი მინისტრის მოადგილის რანგს და ამ კონსულტაციების დროს განხილული იქნა, რა თქმა უნდა, ეს საკითხი. და ქალბატონმა სუჯატა მეხტამ ჩვენ შემოგვთავაზა წმინდა ნაწილების საქართველოში ექსიტით ჩამობრძანებაზე მუშაობის დაწყება. ეს იყო, როდესაც, ასე ვთქვათ, მე პირველად ჩავერთე ამ საკითხში, ეს იყო 2016 წელს, როგორც გითხარით, ზაფხულში და უკვე მე ნოემბრის თვეში, 30 ნოემბერს უკვე მე გადავეცი წმუნებათა სიგელები ინდოეთის პრეზიდენტს და უკვე ოფიციალურად შევდექი ჩემ ფუნქციების შესრულებას, როგორც საქართველოს წარმომადგენლის ელჩის ინდოეთის რესპუბლიკაში. რაც შეეხება უკვე რაც მოხდა შემდეგ, მე გეტყვით ჩემ პირად დამოკიდებულებას, როგორც ქრისტიანი ადამიანისთვის, როგორც ქართველისთვის, ყველასათვის ჩვენთვის. ეს არის ძალიან გულთან ახლოს მიტანილი თემა. ეს არის, ასე ვთქვათ, ჩვენი სულიერების, ჩვენი ისტორიის, ჩვენი სახელმწიფოებრიობის, ჩვენი იდენტურობის და რა თქმა უნდა, ჩვენი დიდი დედოფლის, დიდ მოწამე ქეთევან წამებულის მიმართ ჩვენი, ასე ვთქვათ, პატივისცემა. ყველა ქართველის, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, სანუკვარი სურვილი იყო მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. მე აქვე ვლაპარაკობ ალბათ 400 წელზე იმ დღიდან, როდესაც მოხდა ეს, ასე ვთქვათ, საზარელი ფაქტი, რომ ყველა ქართველისთვის ძალიან დიდ მნიშვნელობას წარმოადგენდა, რომ წმინდა ნაწილები, რა თქმა უნდა, მოხვდილიყო საქართველოში, რომ ჩამობრძანებულიყო საქართველოში. და თუ გადავხედავთ ისტორიას, კარგად დავინახავთ, თუ ეს როგორ იყო, რა ხდებოდა, რასთან იყო დაკავშირებული. სწორედ ამ ხიდან გამომდინარე, პირველი რაც გავაკეთე, მე გავამგზავრე გოაში, როგორც, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი მოქალაქე, რომ მენახა ის ადგილები, სადაც სავარაუდოდ, ასე ვთქვათ, იყო ნაპოვნი არქეოლოგიური გათხრების შედეგად ჩვენი დიდ მოწამე წმინდა დედოფლის და წმინდა ნაწილები. რა თქმა უნდა, მე თემაც ვიცოდი, წაკითხულიც გონდა ამის შესახებ, მაგრამ მე მიდოდა უშუალოდ მენახა ის ადგილი, სადაც წარმოებდა გათხრები. იქ იყვნენ, აქ იყო ქართველთა ჯგუფი, ასე ვთქვათ, რომელთან ერთადაც მე წავედი და მოვინახული დაგრას მონასტერი. მივდივართ იმ ადგილას, სადაც ინახებოდა წმინდა ქეთევანის წმინდა ნაწილები. შევდივართ. შესანიშნავი ნაგებობა იყო თავის დროზე. შევდივართ.
Ухлопнут. А сори так. Сада чуем давантет Сантлеви. А я маткилас. Кдам очевили. Чуем диде були дедо флисмина натилеви. Сада сатута тина хаудын. Augustine Liberevi. Мастерис შემდეგ წავედი უკვე არქეოლოგიურ მუზეუმში და სწორედ იქ ჩემი თვალით დავინახე აღვიქვი თუ როგორ პატივცემენ ჩვენ დედოფალს Айдочь, такуаш керцот. Саги могат мокцет из гузноба, раз там я даме упла, роды сацми веди. Цармоид генет струлият, сатот гаутвич нобире би адами, адами я не умел, смеви хави. Ше веди музеумши. Да, вицодиром, ак арис, гантау себули, цмина нацелеби. Шемдек, раткому на гаварку, я трескот аслеби, нацмина нацелеби, сушко адгила сидна хеба, раткому да. Да, Андрус, сетко таа му учитит, и сет специјалурат мотскопил, тит тарбаши, сада цари се мотхробили, сум тели историја. Рогур ми мдинаре од археологи да тхреби, рогур дајцко, рај од и најета пиам ола прис, рогур ганхорцијел да раст армуат ген сајр тот сакартолоствис. Да рахте бода им периочи конкретулат საქართველოში, ვთქვათ, ირანსა და ინდოეთში, კონკრეტულად ისტორიულ პერიოდში. Ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის განთავსებული და ადამიანმა, რომელმაც პრინციპში შეიძლება არაფერი არ იცოდეს ამის შესახებ, როდესაც შევაგდა და ათვარილებს და შეხედავს, ზუსტად წარმოუდგება თვალწინ თუ რა ხდებოდა იმ პერიოდში და როგორ მოხდა ეს ყველაფერი და როგორ, ასე ვთქვათ, მოხდა წმინდა ქეთევანის წამების ფაქტი. Ან საინტერესო იყო ჩემთვის, ასე ვთქვათ, და პრინციპში მე თვითონაც არ ველოდი, რომ ასე ინდოეთის მხარეს ასე ქონდა ახქმული თვითონ საკითხი და ეს ფაქტი. შემდეგ თვითონ იქ დაგრასის მონასტერს ცოტა შევზანდებით, იქ უძე არის მთელი ისტორია მოთხრობილი ამ ყოველთვის ადგილზეც კი სადაც იქნა ნაპოვნი. Ай თქვენთვის როგორც საქართველოს წარმომადგენელისთვის ნუ გასაგებია რომ ეს ძალიან დიდ პასუხისმგებლობასთან იყო დაკავშირებული მაგრამ აი როგორც რიგითი ქრისტიანი როგორც მრევლი ქართული ეკლესიის აი რა ემოციებთან რა განცდებთან რა სულიერ გამოცდილებასთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული ალბათ არსებობს სიტუაციები როდესაც ადამიანს ძალიან გიჭირს გამოხატო სიტყვებით ეს გზნობა რაც გეუფლება აქ ალბათ ჩემში ამ კონკრეტულ შემთხვევაში გაერთიანებული იყო უდიდესი სიამაყის ხსნობა რომ ვარ ქართველი და ვარ ასე ვთქვათ ჩვენი წმინდა დედოფლისი დაომავლები ვართ ყველანი რა თქმა უნდა როგორ აღიხსნათ და როგორ გადმოგცეთ ეს ყველაფერი ალბათ იყო კიდევ თვითონ სინანულის ხსნობაც რომ ჩვენ ეს გავიარეთ, მაგრამ ამავე დროს როგორც გითხარით სიამაყეს, რომ ჩვენ ეს გავიარეთ, როგორც ქართველმა ერმა დავიცავით ჩვენი იდენტურობა, პრინციპში ჩვენმა დედოფალმა ყველაფერი გააკეთა მაგისთვის, ჩვენი იდენტურობა, ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ჩვენი აღქმა, ჩვენი ქრისტიანობის, ჩვენი სარწმუნოების და ამ ყველაფრიდან გამომდინარე ადამიანი როცა ხვდება, ხომ? Магалитат მე, როდესაც მოხდი ამ ადგილას და როდესაც ჩემ ხელში გაიარა წმინდა ნაწილებმა, ზუსტად დამეუფლა ის გზნობა, იმ სიამაყის გზნობა, როგორც გითხარით და ამავე დროს ჩემ თვალწინ წარსდგა მთელი ის ეპოქა, რაც ხდებოდა მაშინ საქართველოში და ყოველთვის როგორც ყველა ქართველი ვიძახით ალბათ ჩვენი სული სიმტკიცით, ჩვენი სიძლიერით შევძელით ამის გატანა და შეიძლება ბევრი ადამიანი დღეს ვეღარ აღიქვას ამას, მაგრამ როდესაც გადავხედავთ ამ ყველაფერს და შევხედავთ, მაშინ მივხვდებით თუ რა გამოვიარეთ ჩვენ. Და დღეს როგორ, ასე ვთქვათ, ვქმნით იმ სახელმწიფოს და იმ და ვართ იმ გზაზე,
რომელიც ეფუძნება სწორედ ჩვენი წინაპრების თავდადებას. როდესაც მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ საქართველოში უნდა გადმოგებრძანებინათ წმინდა ნაწილები, ვისთან განახორციელეთ შეთანხმება, რა ორგანიზაციებს შორის მოხდა შეთანხმება, რომ გვიამბოთ ამის შესახებ? ცდრა არის, როგორც გითხარით, ეს არის ძალიან დიდი ისტორიული მნიშვნელობის ფაქტი, ხომ? და ამავე დროს ყველას გვაკისრია დიდი პასუხისგებლობა, მათ შორის მეც, რომელიც ადამიანი ვიყავი, ადგილზე ვაწარმოებდი ამ მოლაპარაკებას. იყო მხარდაჭერა ყველა მხრიდან. მე აქ ვლაპარაკობ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო, კულტურის სამინისტრო, საპატრიარქო. ყველას ჩვენ ერთად გათვისნობილ ქონდა ეს ამისია უნდა შესრულებული. საუბრობ 2017 წლის ზაფხულში, როდესაც უკვე აქტიურად დავიწყეთ ამაზე საუბარი იმ მხარესთან და ვეძებდით გამოსავალს, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი განხორციელებული იყოს. ერთ-ერთი მთავარი თემა, რა თქმა უნდა, აქ იყო რომ ასე თქვა წმინდა ნაწილებს მოევლო მთელი საქართველო, მთელი საქართველოს რეგიონები და მოევლო ეპარქიები. ინდოეთის მხარესთან საუბრის დროს ყოველთვის ვთვლით, რომ აგვეხსნათ მათთვის თუ რას წარმოადგენდა და რა მნიშვნელობა ჰქონდა ეკნებოდა თვითონ ამ ფაქტს. და ასევე, რა თქმა უნდა, რომ მოგვესწრო ყველაფრის დასრულება 26 სექტემბრამდე, როდესაც საქართველოში არის წმინდა დედოფლის მოხსენების დღე. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ინდოეთის მხარემ გამოიჩინა სრული, ასე ვთქვათ, მზადყოფნა, მხარდაჭერა, რომ ჩვენთვის აღმოეჩინა დახმარება ამის მისაღწევად. აქტიური კონსულტაცია მიმდინარეობდა თვითონ არქეოლოგიურ ცენტრთან ინდოეთის, ჩართული იყო ინდოეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო, ინდოეთის კულტურის სამინისტრო. განხორციელდა ექსპერტების ჯგუფის ვიზიტი გოაში, რომელსაც მე ვახლდი. ჩვენ ჩავედით, ხელშეკრულებას ხელი მოეწერა 31 აგვისტოს და ჩვენ უკვე იმავე დღეს გავფრინდით გოაში, რომ მოგვესწრო ყველა პროცედურების და ასე ვთქვათ დასრულება. კარგად მოგახსენებთ, ხა პროცედურების დრო ჭირდება ყველაფერს. როდესაც ჩავფრინდით, მე გახლდით, იყო ორი ექსპერტი და თვითონ არქეოლოგიური ცენტრის ერთ-ერთი დირექტორი ადგილზე და ამ ექსპერტებს უნდა შეეფასებინათ წმინდა ნაწილები და უნდა გაეცათ დასკვნა მათი ტრანსპორტირების შესახებ საქართველოში. რა თქმა უნდა, დასკვნა იყო დადებითი და სწორედ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით თვითონ კერძო საუბრებშიც ექსპერტებიც აღნიშნავდნენ, რომ ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, რომ მხარდაჭერა გაგიწიოთ და ჩვენ ეს განვახორციელოთ. ეს იყო მართლაც უდიდესი შესანიშნავი თანამშრომლობის ფაქტი ორ მხარეს შორის. ალბათ ტექნიკური მხარეც იყო. აი როგორ მოხდა წმინდა ნაწილების გადმოსვენება საქართველოში? ტექნიკურ ფაზაზე საუბრისას ალბათ უნდა სხვადასხვა საკითხებს შევეხოთ. პირველი იყო, რაც ჩვენ განვიხილეთ არქეოლოგიურ ცენტრთან დელიში, იყო ის, თუ როგორ უნდა მომხდარიყო ტრანსპორტირება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ შევთანხმდით, რომ დამზადდებოდა სპეციალური ყუთი, რომელიც განლაგდებოდა დიპლომატიურ ჩანთაში. და სწორედ მე და ორი კურიერი ინდოეთის მხრიდან ჩამოვიტანდით წმინდა ნაწილებს საქართველოში. ამასთან დაკავშირებით იქვე გოაში დამზადდა ეს ყუთი, თქმა უნდა ჩვენ ამას ადგილზე ვამოწმებდით, ქონდა ამასთან დაკავშირებით მიმოწერა და დიპლომატიური ჩანთა, რომელიც მომაწოდა ჩვენმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ. და ჩვენ უკვე მზად ვიყავით პრინციპში ლოგისტიკურად, რომ ეს გავუხორციელებილა. გამოიყო ექსპერტთა ჯგუფი, რომლებსაც ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კურიერები, რომლებიც უნდა წამოსულიყვნენ ჩემთან ერთად ინდოეთის მხრიდან, ინდოეთის წარმომადგენლები. ეს იყო გოას მუზეუმის დირექტორი და იყო ერთი ქალბატონი, რომელიც მრავალი წლის მანძილზე მუშაობდა ამ თემაზე არქეოლოგიურ ცენტრში. მე და ეს ქალბატონი გავფრენდით დელიდან, გოაში შემოგვიერთდა დირექტორი მუზეუმის. შემდეგ ჩვენ მოვიწვიეთ საბაჟოს წარმომადგენლები, რომ ადგილზე მომხდარიყო ყველა პროცედურის გავლა, რომლებიც მოვიდნენ ჩვენთან. მათ ყველგვარი დახმარება აღმოჩინეს მართალეგითრად და ყველანაირად დაგვიდნენ გვერდში, რომ ჩვენ ესე ვთქვათ უსაფრთხოდ და ყველანაირი პროცედურის დაცვით ჩაგვეტარებინა და ასე ვთქვათ განმოგვესვენინა წმინდა ნაწილები საქართველოში. რაც შეეხება უკვე თვითონ გზას, ჩვენ გოადან დავიწყეთ, გავფრინდით კატარში. კატარში დახვდა ჩვენი ელჩი ქალბატონი ეკა მიქაძე, რომელმაც ასევე ადგილზე მოაგვარა ყველა დეტალები
რომ ყოველგვარი შეფერხების და უსაფრთხოდ მოხდარიყო ჩვენი ტრანზიტული გავლა დოჰას აეროპორტის. რაღაც პერიოდი დავყავით იქ და შემდეგ უკვე გამოემგზავრეთ საქართველოში. წმინდა ნაწილები 6 თვით დარჩება საქართველოში და აი სამომავლოდ თუ იგეგმება წმინდა ნაწილების ისევ ჩამობრძანება თუ არის ასეთი. წარმოიდგინეთ რამდენ წლიანი მოლაპარაკება ჰქონდა ინდოეთის მხარესთან და რამხელა გაგება სულ უნდა მხარეებს შორის რომ ეს უნდა გავუკეთებინა. რა თქმა უნდა ამ ეტაპზე მოხარულები ვართ და ძალიან გვიხარია რომ ეს განხორციელდა. მაგრამ მომავალი გვაჩვენებს კიდევ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხარაც შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს ყოველას ასე ვთქვათ, ერთი დიდი სიხარული, რომ ეს განხორციელდა და წმინდა ნაწილები ჩამობრძანდა საქართველოში. ბატონო არჩილ, თქვენი შთაბეჭდილებაც რომ გითხრათ, აი როგორი იყო შეხვედრა ქართულ მრევლთან, მამებთან, როგორ დახვდა საქართველო წმინდა ქეთევანის ჩამობრძანებას, ესე ვიტყოდი, წმინდა ნაწილების ჩამობრძანებას საქართველოში? ცნობა რაც მე დავუფლო, როცა ჩამოვედი, ასე ვთქვათ, დიდი ერთიანობის გზნობა. აქ უკვე აღარ არსებობდა სხვა და ვერც წარმომიდგენია, რომ რომელიმე ქართველს, საქართველოს მოქალაქეს, საქართველოში მცხოვრებ ადამიანს რაიმე სხვა აზრი გააჩნდეს გარდა იმისა, ის აღფრთოვანების და სიხარულის, რომ 400 წლის შემდეგ საქართველოს ერთ-ერთი უდიდესი დედოფლის და დიდმოწამე ქეთევანის წმინდა ნაწილები დაუბრუნდა საქართველოს 400 წლის შემდეგ. ამიტომ აი ეს იყოს სწორედ ის გზნობა, რაც მე დამოუფლა, როდესაც მე ვნახე ეს ადამიანების ერთობა, ქართველების ერთობა, როდესაც ასე ვთქვათ, წმინდა ნაწილები ჩამობრძანდა საქართველოში. ეს არის ჩვენი დიდი სიხარული ყველა ქართველის. ეს არის ჩვენი დიდი ისტორიის ნაწილი. და ეს არის ჩვენი ერთიანობის და სიძლიერის დამადასტურებელი კიდევ ერთი ფაქტი, ისტორიული ფაქტი, რომელიც ყველას გაერთიანებს. და კიდევ ერთი რა გზნობაც მქონდა იყო ეს, რომ ეს ყველაფერი ხდება თვით წმინდა ჩვენი დედოფლის გადაწყვეტილებით, რომ ესე უნდა მომხდარიყო და ესეც მოხდა. აი ეს გზნობა დამეუფლა მე პირადად, როდესაც მოემგზავრებოდი საქართველოში. და სხვათა შორის თვითონ ის ადამიანები, რომლებიც ჩვენთან ერთად იყვნენ, ინდოელები, ზუსტად იგივეს ამბობდნენ. ჩვენთან საუბარში ის იგივე, რომ ეს მოხდა, იმიტომ რომ ასე უნდა მომხდარიყო. აქ რაღაც სხვა, ალბათ სხვა ძალა იყო ჩართული, ჩემი აზრით, და ეს გზნობა გვაერთიან ყველას. და კიდევ ერთ ფაქტს გეტყვით, როდესაც აი ამ ხელშეკრულების ხელმოწერის დრო მოვიდა, ეს იყო 28 აგვისტო. დირექტორმა არქეოლოგიის ცენტრის, რომელიც ახლად დანიშნული ქალბატონია და რომელიც ყველანაირად შეიგრძნობს ატლის მნიშვნელობა, მაგრამ იმის და მიუხედავად სიღრმესეულად საკითხს არ იცნობდა, მას უნდა მოეწერა ხელი ინდოეთის მხრიდან. საქართველოს ხელი მოაწერა საქართველოს ეროვნული მუზეუმის დირექტორმა, ბატონმა დავით ლორკიფანიძემ, და მე ასე თქვა დავამოწმეს ხელმოწერები. როდესაც მე ვიმყოფებოდი მასთან, მან ფთხოვა, რომ დაგვეცადა რამდენიმე დღე, რომ საკითხი უფრო კარგად გარკვეულიყო. Ну, რა თქმა უნდა, რაღაც ხანაი გზნობა და გეუფლება მაშინ ადამიანს, რომ შეიძლება რაღაც გადაიდო, რაღაც შეიძლება ესე არ წავიდეს, როგორც ჩვენ გვინდა. მაგრამ ორი დღის მერე დაგვიკავშირდა და მე რომ მივედი უკვე იქ და ჩვენ ვაწერდით ამ ხელშეკრულებას ხელს, ესეთი რაღაც მითხრა, რომ მე გავეცანი ყველაფერს და სრულად შევიგრძენი ის ყველაფერი, რაც მოხდა, სულად შევიგრძენი ამის დიდი მნიშვნელობა და ასე ვთქვით, მე ფაქტიურად მთელი ხამის განმავლობაში არ მეწინა ამ საკითხს ვფიქრობდი და ამაზე ვაწერე ხოლმე ხელს, აი გიზიარებთ, რაც იმ ქალბატონმა მე მითხრა და ყველანი ვიყავი ძალიან ახტაცებულები და გახარებულები, რომ ეს მოეწერა ხელი. მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, ამის შემდეგ მე კიდე მრავალი პროცედურა იყო, რომელიც ჩატარდა, რომ ჩვენ ეს გაგმოხორციელებინა თანმიმდევრულად ყოველგვარი. ძალიან ფაქიზი თემაა, თქვენ კარგად გესმით, დიდი მნიშვნელობის და ამიტომ ყველანაირად ვთვლით, რომ არაფერი არ მომხდარიყო ისეთი, რასაც შეეძლო, ვთქვათ, რამენაირად ხელი შეეშალა ამ პროცესს. და ღმერთის წყალობით ჩვენ ეს პროცესი წარმატებით და მისი წარმატებით დავასრულეთ. ჩვენ ვიცით, რომ ინდოეთში ბევრი ქრისტიანი ცხოვრობს და საინტერესოა ამ შემთხვევაში რა დამოკიდებულება აქვთ და რამდენად იცნობენ წმინდა დედოფალს. როგორც გითხარით, თვითონ გოაში, როდესაც მე ჩავედი და ვნახე ეს დამოკიდებულება, როგორ იყო თვითონ მუზეუმში და განწყობა, იმან მიმანიშნა ძალიან ბევრ რაღაცას, თუ რამდენად საფუძვლად ეპყრობიან და რამდენად პატივს ცემენ წმინდა დედოფალს. ასევე იქვე გუაში ყოველწლიურად იმართება წმინდა ქეთევანის სახელობის კონცერტი, მუსიკალური კონცერტი.
ბევრი მსოფლიო ჩამდის შემსრულებელი და იწოვენ ბევრ შემსრულებელს. ასევე თვითონ იმ ადამიანების გუაში დამოკიდებულება ჩვენი წმინდანის მიმართ არის ყოვლად სულიერებით სავსე და არის მართლაც დიდი პატივისცემით და მოწიწებით მიპყრობა. შეიძლება დეტალურად ამ ადამიანმა არ ციცოდეს, მაგრამ იციან, რომ ეს არის წმინდა ქართველი დედოფალი, რომელმაც თავი შესწირა ქრისტიანობას, თავი შესწირა თავის სამშობლოს და იდენტურობას. ეს ყველა ადამიანს კარგად აქვს გათვითცნობიერებული, რომლებიც აღნიშნავენ საუბარში და ესეთ ხანდახან შეიძლება ადამიანმა საუბრით არ აღნიშნოს, მაგრამ მოქმედებით დაგანახოს ეს ყველაფერი და აი ამ როგორც გითხარეთ, ყველანაირად მე ამას ხედავდი გოაშიც და დელიშიც პრინციპში, რომელ ადამიანსაც პატარა მაინც შეხება ქონია ამ თემასთან, მას აქვს სრულად გათვითცნობიერებული ეს ყველაფერი და დიდი პატივისცემა, ამავე დროს დიდი პასუხისგებლობა და ინდოეთის ხრიდან სიამაყეც, ასე ვიტყვი, რომ წმინდა ნაწილები სწორედ რომ ინდოეთში არის და გოაში, რომ მათ შეუძლიათ ასევე პატივისცემა. აი ძალიან საინტერესოა, ხო, უბრალოდ ერთი კითხვა გამიჩნდა, რომ აი იქედან გამომდინარე, რომ ასე კარგად იცნობენ ჩვენს წმინდანს, ამ შემთხვევაში გულისხმობთ წმინდა ქეთევას, საქართველოს შესახებ რა იციან და სხვა წმინდანებს, ზოგადად საქართველოს ისტორიის შესახებ რა იციან და აი სწორედ იმ მუზეუმში, როდესაც შევბრძანდებით და ნახავთ აი ეს წარმოგიდგება სწორედ იმ ეტაპის საქართველოს ისტორია და ძალიან კარგად არის გადმოცემული ეს ყველაფერი. გამიჭirdeba თქვა რომ ყველა ადამიანმა იცის თქვა საქართველოს შესახებ და საქართველოს ისტორია, მაგრამ ამ ფაქტის შესახებ, თვითონ ჩვენი წმინდანის შესახებ, რომ იყო წმინდანი საქართველოს დედოფალი და იგი ასე თქვა ემსხვერპლა შეეწირა და თავი გასწირა თავის რელიგიას, თავის იდენტურობას, თავის სახელმწიფოს, ამაზე რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ ახტაწებას იმსახურებს ინტუელებში და დიდ პატივისცემას. ეს არის მთავარი ჩემი აზრი. და დანარჩენი საქართველოს ნობადობის ამაღლება, რას წარმოვადგენთ, როგორ ვართ, ეს რა თქმა უნდა საელჩოს ერთ-ერთი ფუნქცია არის, ჩვენ ამაზე ვმუშაობთ აქტიურად, მაგრამ ყოველთვის მხარში გვიდგას ჩვენი წმინდა დედოფლის ძალა და მადლი, ასე თქვა. ჩვენ ვიცით, რომ იმ პროცესებში, რაც წინ უძღვოდა წმინდა ნაწილების საქართველოს ჩამოგზავნებას, თქვენ იყავით აბსოლუტურად ჩართული და ძალიან დიდი შრომა გასწიეთ ამისთვის და ამიტომ ჩვენ მადლობას გიხდით, რომ შესაძლებლობა მოგვეცით, რომ ჩვენს მოვილოცეთ და მოვილოცეთ წმინდა ნაწილები. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის.